სხეთის მოსახლეობა კი ამიერიდან წყლის საფასურს გაზრდილი ტარიფით გადაიხდის. განცხადებით სემექს მცხეთის წყალმა მიმართა კომპანიამ სულადობრივი გადასახადის ლარით და 10 თეთრით გაზრდა მოითხოვა. მიმართვა შეიცავდა საფასურის 2.4 თეთრით ზრდას გამრიცხველიანებული აბონენტებისთვისაც. მარეგულირებელმა კომპანიის მოთხოვნები ნაწილობრივ დააკმაყოფილა. ირინა კეჭახმაძე გვერთვალა პირდაპირ ეთერში. ირინა, ვის და რამდენი დღე უძვირდება წყლის საფასური მცხეთაში? დიახნელი დღეიდან ცხეთელებს წყლის გადასახადი 100%-ით გაუძვირდათ. გადაწყვეტილება მარეგულირებელმა კომისიამ ჯორჯიან მოთერენ პაუერის შვილობილი კომპანიის მიმართვის საფუძველზე მიიღო. ცვლილება შეეხება იმ აბონენტებს, რომლებსაც წყლის მრიცხველები აქვს დაყენებული და ისინი მოხმარებულ 1 კუბურ მეტრ წყალზე 10 თეთრის ნაცვლად დღეიდან 2.4 თეთრს გადაიხდიან. Пенсионный комиссар из самотлени тарифები, რომელიც კომპანიას აძლევს საშუალებას, რომ მიიღოს ყველა ის ხარჯი, რომელიც მას აქვს დღეს თავის კომპანიაში. ტარიფები მოთხოვნილი ქონდა კომპანიას დაახლოებით 30 თეთრის გამრიცხველიანებული მომხარებლებისათვის, 99.5 თეთრის დონეზე, გამრიცხველიანებული მომხარებლებისათვის 3.5 თეთრის დონეზე, ხოლო არასაყოფაცხოვრებელი მომხარებლებისათვის 4.40 ლარის დონეზე, თუმცა კომისია დაუდგინა ტარიფები შემდეგი განაკვეთებით, ესე იგი ეს არის გამრიცხველიანებულ მომხმარებელზე 20.4 თეთრი, გამრიცხველიანებულ მომხმარებელზე 2.40, ხოლო არასაყოფაცხოვრებელ მომხმარებელზე 4.40 ლარი მეტყობს. წყლის გადასახადი 1668 აბონენტს გაუძვირდა. ჩვენ გავესაუბრეთ მცხეთის მოსახლეობას, რომლებიც აცხადებენ, რომ გაზრდილი წყლის ტარიფი მათზე უარყოფითად აისახება, რადგან მცხეთა ტურისტული ქალაქია, ისინი ვერ შეძლებენ ვერც ნაკვეთების მოწყვას და ტარიფით შესაბამისად ზაფხულის მოსვლასთან დაკავშირებით გაიზრდება და მათთვის ეს ყველაფერი ძალიან დიდი პრობლემა იქნება. მცხეთა არის ტურისტული ქალაქი. აი ახლა ორ კვირაში უკვე სეზონი დაიწყება ტურისტული და აი რო შემოვა ახლა ან წყალი დამალევინეო და ანისა როგორ არ შემოვიყვანო წყალი არ დავალევინოთ არ მივიღოთ ესენი ეს ხო ჩვენ ცხოვრებაზე ისახება წყალსაც გვისპობენ და ალბათ ჰაერზეც რაღაცას მოახერხებენ და ბარემ დაგხოცონ და თვითონ აი კონდეს წყალიცა ჰაერიცა გაზიცა ფულიცა და ყველაფერი თავიანთი იყოს გადასახადში შევიზღუდეთ ვერ გადავიხდი და ის იქ პენსიო ისაუ წყალიო სუქიო გაზიო და ის ნაგავი და ისა და ყველაფერი და ამას პენსიონერი კაცი ვერ გადაიხდის. ნაკლებს მოვიხმართ ალბათ შეზღუდული რაოდენობით, რასაც ვიხმარდით, ისე ვერ მოვიხმართ. ეზოს ვერ მოვწავ, იმას ვერ მოვწავ, ყოველთვის უნდა გავუფრთხილდე, ამიტომ რა თქმა უნდა უარყოფითად აისახებ. ახალი ტარიფები ძალაში დღეიდან შევა და ის ძალაში დარჩება 2016 წლის 31 დეკემბრამდე. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი ჯორჯიან მოთერენ პაუერი ამ გადაწყვეტილებას არ გააპროტესტებს და არ გაასაჩივრებს, რადგან კომპანია სემექს მიმართა მოთხოვნით, რომ ტარიფები თითქმის იმ აბონენტებზე, რომლებსაც სოჭიკები აქვს დაყენებული, გაეზარდათ თითქმის 20 თეთრი და ის გაზრდას ითხოვდა, როგორც არასაყოფაცხოვრებო კომპანიებზე, ასევე იმ ადამიანებზე, რომლებსაც სულადობრივი წყლის გადასახადი აქვს დაწესებული. ვარლოფ ტირინა ესერინა კეჭაყაძე იყო.